მე როგორც გამოშვების დასაწყისში გითხარით, სოფლიოს ერთ-ერთი ყველაზე ძვირადღირებული მსახიობი თბილისიდან უკვე გაემგზავრა, დასრულდა მისი თბილისური არდადეგები, კირა ნაითლის ექსკლუზიურ კადრებს მე გითხარით რომ შემოგთავაზებთ ქრონიკაში. ბრიტანელი ვარსკვლავი ქრონიკის გარდა გადაიღო იმედის კიდევ ერთმა გადამღებმა ჯგუფმა, ეს არის ლუკა ჟორჟოლიანი, რომელიც თბილისურ ლავ სტორიზე წარმოგვიდგენს დღეს თავის ანონს და ისაუბრებს კირა ნაითლისზე. ნანუკა, რაღაც ბევრი ინფორმაციით გვერთვები დღეს და ასე რომ გისმენთ აღმოჩენებს. საკმაოდ, თუმცა მე მინდა გითხრათ, რომ ამ შემთხვევაში იმედის ქრონიკის ჯგუფს უფრო გაგიმართლათ, იმიტომ რომ უფრო კარგად შეძელით ჰოლივუდის მსახიობის კადრების აღება, ეგრეთ წოდებული, ასე ვთქვათ, გადაღება მისი აეროპორტში. თუმცა მოგესალმებით, რომ საქართველოს პატარა, ამით უფრო თბილისია ძალიან პატარა და ჩვენი მეგობრისგან მივიღეთ მოკლე ტექსტური შეტყობინება იმის შესახებ, რომ კირა ნაიტლი რუბერტ ფრენთან ერთად იმყოფებოდა გუშინ აზიურში, ეს ვონგი არის ესეთ რესტორანი ბარნავზე, სადაც მიირთმევდა აზიურ საჭმელს. მათ ეთყობა თავი ძალიან კარგად კომფორტულად იგრძნეს თბილისში, იმიტომ რომ ჩვენ მთელი დღებისგან რამდენიმე დღის განმავლობაში ვიღებდით ინფორმაციას იმის შესახებ, რომ ისინი ჯერ ლიტერატურულ კაფეში იყვნენ, სხვა კაფეში და მოკლედ ჩვენ გადავწყვიტეთ, რომ მათ ეს იმყუდროვე ცოტა ხნით დავურღვიოთ და აღმოჩნდა ტასოგუნია გუშინ მოვლენების ეპიცენტრში, როდესაც ჰოლივუდელი მსახიობისთვის აღმოჩნდა სურპრიზი, ის რომ მას დახვდა გადამღები კამერა და ჩვენ შევძლეთ ძალიან მოკლე ინფორმაციის მიღება მასზე, თუმცა გავიგეთ რა მიირთვეს ჰოლივუდელმა ვარსკვლავებმა საქართველოში და ზოგადად რას მიირთმევდნენ ისინი ტრადიციულად. I'm sorry for bothering you. I'll try to explain why I'm here. I'm from Georgia. The company Medi, which is supporting your film. We're not doing any interviews. No. Few words sorry. About our no, country. No, thank you. I'm only here as a supportive girlfriend, but I'm not here. Yes, I know, but I'm waiting for our people. Sorry, the answer's no. The answer's no. People. Thank you very much. Thank you. About have a lovely our night. Country. The answer is no. Too, I'm very sorry, I know it's not correct, it's not right. No. Thank you. No. Thank you. Thank you. Only a few words for our people. Thank you very much. Bye-bye. Okay, thank you. I'm sorry. Have a lovely night. Okay. Goodbye. Thank you. Bye-bye. Goodbye. No one. How did you know we were here? It's a little town, Tbilisi. You know everything about there's nobody here. Somebody, I guess, saw you. You were entering this. There's no one here. It's a very little town. Okay. So, but then such celebrities here anyway. Okay. But you're going to go now? Yes, I'm okay. Going to go. Great. Okay, thank you. Thank you. I'm sorry. That's all right. Thank you. That's my mother. I'm going to go with you now. Bro, what are you doing? You must be some like you must be some, you know, chowter. შემოვიდნენ ათლეტკენ და ერთ-ერთი ქალბატონი, რომელიც ელოდებოდა ანუ სამის მეგობარს, მათი იყო კირა, რა თქმა უნდა. შემდეგ ცოტა ხანი იჟენა დალიეს, ასე ვთქვათ, აპეტაიზერის ღვინო, თითო ფიჭიკა, არ ვიცი ახლა მე ეს მოინდომეს, გადაზვენ იქითკენ პირველ დარბაზში. თუმდაც განახებთ, საით დავწერთ. ანუ ეს არის ჩვენი პირველი დარბაზი, ეს არის ჩვენი მეოთხე მაგიდა, ათლეტკენ იჯდნენ. შეუკვეთეს ძალიან ბევრი საჭმელები. შეუკვეთეს ჯერ თავიდან გვაქვს ისეთი აპეტაიზერი როლი ორაგულის, შემდეგ ტუნათი შეუკვეთეს, შემდეგ შეუკვეთეს ავოკადოთი. ერთ-ერთმა სტუმარმა, რომელმაც დაიწყო შეკვეთის მოცემა, ძალიან ბევრი საჭმელი შეუკვეთეს. მესმის რომ ეს არის ძალიან წერი ინფორმაცია, თუმცა მაინც საინტერესო, როდესაც საქმე ხება ჰოლივუდის ვარსკვლავს, თუმცა ამ ფილმს ქართველი მაყურებელი ნახავს ოდნავ მოგვიანებით, ფილმ საქართველოზე, სადაც კირა ნაიტლის შეყვარებული რუბერტ ფრენდი მონაწილეობს, მანამდე კი იმ ქართული ფილმის შესახებ, რომელსაც უკვე მოყვა აჟიოტაჟი, ხმაურის თქვა სკანდალური შეფასებები, ზოგადად კრიტიკა შექება თუ ასე შემდეგ, ეს არის ფილმი, რომელიც აღწერს რეალურ თბილისს. როგორია რეალური თბილისი, როგორ უყვართ, როგორ ღალატობენ, როგორ ფეხმძიმდებიან, როგორ იკეთებენ ნარკოტიკს, რას ფიქრობენ შემდეგ ამის შესახებ და რეალურად არის თუ არა თბილისი ასეთი, ამას თქვენ უკვე გაიგებთ ჩემს გადაცემაში 10 საათზე, თუმცა მანამდე
მე თავად მინდა დავესწრო ამ ფილმის სრულული ვერსიის ჩვენებას, რადგან მას შესაძაც მე ვაკეთებდი გადაცემას, არ იყო ჯერ პრემიერა, შემდგარი პრემიერა სულ ახლახანს დაიწყო კინო რუსთაველისა და ამირანის კინოთეატრებში, ასე რომ მე მინდა რომ მაცაძე დაждდეთ და უყუროთ იმეც, რომ გაიგოთ როგორი არის რეალური თბილისი. სცენა მეორდება ის ნაერთო ეს ბიჭი ერთი ელოდება ვთქვა და მეორე იქ შედის მართლა როცა მაშასა დაელოდეთ დღეს იმედის არხზე ნანუკა ჟორჟოლიანის შოუს 22 საათზე და ახლა ქრონიკაში არის სპორტის ახალი ამბების დრო, რომელსაც დავით კაცარავა წარმოგვიდგენს.